მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო. დღეს დიდი დღეა ხარაგაუში, შეიძლება ითქვას ისტორიულიც კი. დღეს ყველას ერთად, სტუმარსაც და მასპინძელსაც, შემთხვევა გვაქვს სიხარულით იყოთ მდიდარი. როგორც დიდი პოეტი ამბობდა, ხარაგაული ინტელექტუალური იმერეთის გულისგულია. დიახ, თქვენ დღეს ჩვენი სტუმრები ინტელექტუალური იმერეთის გულისგულში ბრძანდებით. და სრულიად არ გახლავთ შემთხვევით ის ამბავი, რომ იმ დიდ კორიფეთა შორის, რომელიც ხარაგაულმა აღზარდა, ერთ-ერთი კაშკაშა და გამორჩეული ვარსკვლავი გახდათ დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზეზი, იუბილარი ბატონი შოთა კიკნაძე. ჩემო ძვირფასო სტუმრებო, ვიდრე უშიალოდ ბატონი შოთას შესახებ ვისაუბრებდე, ბევრი თქვენგანი პირველად ბრძანდება ხარაგაულში. ამდენად ძალიან მოკლე, ზოგიერთ წუთიანი მიმოხილვა მინდა გავაკეთო ხარაგაულის შესახებ, რათა უფრო ახლოს გაგაცნოთ ჩვენი მშვენიერი რაიონი, მუნიციპალიტეტი. ხარაგაულში გახლავთ, ცოტა დავიწყებ, ისეთი ნიუანსით შემდეგ განვავრცობ. ხარაგაულში გახლავთ სოფელი ფაცნარი. ეს სახელი იმდენად ცნობილია, დარწმუნებული ვარ, ყველას ხსენიათ, რომელიც გახლავთ ბუაჩიძეთა, ხარაძეთა, თაბუკაშვილთა დიდი საგვარეულო. ამ სოფლიდან გახლავთ ასევე თქვენთვის მეტად საინტერესო ქალბატონი ნადეჟდა ხარაძე, რომელსაც მოსასხროთ უყვარდა ფარცხნალი და სიცოცხლის ბოლომდე სულ ცდილობდა, რომ კავშირი არ გაეწყვეტა თავის მშობლიურ სოფელთან. ამ სოფლიდან გახდა ბატონი ევგენი ხარაძე, ბატონი რეზო თაბუკაშვილი, ბატონი კიტა ბუაჩიძე და არ გავაგრძელებ. ამ სოფელმა საქართველოს ინტელიგენციას 4 აკადემიკოსი და 40-ზე მეტი პროფესორი მისცა. მარტო ამ ერთი სოფლიდან დიდუბის პანთეონში 8 ადამიანია დაკრძალული. ეს მართლაც რო საოცრება. გაუჯერებელიც კი, და როცა საქართველოში მხოლოდ 4 ინსტიტუტი, მაშინ უნივერსიტეტები არ ერთვა ინსტიტუტი არსებობდა, 4-ის ვექტორი ფარცხნალის მკვიდრი გახლდათ. იცით, როცა ამაზე ვსაუბრობ, თუ ფაქტები დოკუმენტურად არ დაუდეთ ხოლმე ადამიანებს, ზოგჯერ ამის დაჯერებაც კი უჭირთ. ამ სოფელის ადამიანებმა საქართველოში 7 არარსებულ მეცნიერებას დაუდეს საფუძველი, მათემატიკას, ასტრონომიას და ასე შემდეგ. მოკლედ, ნამდვილად გახლავთ ხარაგაული ინტელექტუალური საქართველოს გულისგული და რაც მთავარია, არ შეიძლება არ ვთქვათ, კიდევ ერთი დიდი მადლი ხარაგაულიდან, ხარაგაულში დაიბადა და აღიზარდა საქართველოს ორი უწმინდესი კათალიკოს პატრიარქი, დავით მეხუთე დევდარიანი და ციცკიშვილი. მოკლედ, ხარაგაული გახლავთ როგორც სულიერების, ისე გონიერების ნამდვილი სამჭედლო. და დიდი მადლობა, რომ დღეს თქვენი სტუმრობით გააღწიეთ ჩვენი მშვენიერი რაიონი. ეხლა უშუალოდ ბატონი შოთა კიკნაძის შესახებ. იგი ხარაგაულის რაიონის ძალიან მოამას და მშვენიერ სოფელში, მდინარე ჩხერიმელას პირას, საღაძილეში დაიბადა 1920 წლის გაზაფხულზე. ბავშვობიდანვე განსაკუთრებული დამოკიდებულება და სიყვარული ჰქონია სიმღერისადმი, რასაც ხელს უწყობდა ის, რომ მისი დედა ელენე ჩხეიძე გახდა უშანგი ჩხეიძის უახლოესი ნათესავი. და სწორედ მისი არტისტული გენი, მისი გამორჩეულობა ამბობენ, რომ ჩხეიძეების გენიდან იყო. თუმცა კიკნაძეებიც არ ჩამოვარდებოდნენ დღემდე ამ სოფელში, კიკნაძეთა ყველა ოჯახი თითქმის მღერის და ამ გვარმა საქართველოს ზოგადად არაერთი დიდებული ადამიანი გაუზარდა. მეოთხე კლასამდე სწავლობდა იგი ხარაგაულში, შემდეგ ოჯახი საცხოვრებლად თბილისში გადავიდა და სკოლის პარალელურად შოთა კიკნაძე მუსიკალურ სასწავლებელში იწყებს სწავლას. ბუნებრივია, იქაც გამორჩეული მოსწავლე გახდათ, მაგრამ სკოლის დამთავრების შემდეგ რატომღაც ექიმობის პროფესია აირჩია და სამედიცინო ინსტიტუტში აბარებს გამოცდებს. ახალი დამთავრებული ჰქონდა ინსტიტუტი და ომიც დაიწყო, მეორე სამამულო ომი, და ის როგორც უკვე ქირურგი და ექიმი კომისარიატში დაებარეს, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ფრონტზე ჯარისკაცებთან ერთად ექიმები იყო საჭირო, მით უფრო იგი ქირურგი გახდათ და ქირურგების დიდი მოთხოვნილება იყო ფრონტზე. როდესაც იგი თურმე კომისარიატში მივიდა და კომისიის წინაშე წასდგა და ყველანაირად როგორც ხდება კომისიაზე კომისია გაატარეს, კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ როგორც განსაკუთრებული გარეგნობის
ადამიანი, რომელსაც ქართული გენეტიკა, ქართული გენი უნდა გაეგრძელებინა, ფრონტზე არ გაეშვათ. Და დაიბარეს და ამ სმის ეს გადაწყვეტილება, მაგრამ მხოლოდ ერთი პირობით, რომ უნდა შეერთო მეუღლე, ასევე ლამაზი და მშვენიერი, უნდა გაეჩინა ბევრი შვილი, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში ფრონტის წინა ხაზზე იკრავთ თავს. ასეთი იყო გადაწყვეტილება. ბატონმა შეთან ბუნებრივია კომისიის გადაწყვეტილება შეასრულა, მალევე შეირთო მეუღლე, არაჩვეულებრივი და ლამაზი ოჯახი შეხვდა. 1944 წელს იგი ქირურგად წავიდა ზესტაფონში, იმით უფრო რომ ზესტაფონთან დედის და ჩხეიძეთა დიდი სამგვარეულო აკავშირებდა. დიდი სიყვარულით მიიღო იგი ზესტაფონმა და 1944 წელს ზესტაფონი მასპინძლობდა დიდ მაესტროს სანდრო ინაშვილს. ბუნებრივია აქ ბატონი შოთაკი ნაციც იყო და საღამოს ვახშამზე ბატონ სანდროს მოგზაებით თხოვეს, რომ რაიმე არია შეესრულებინა. დაიწყო მხოლოდ შემიერც და რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ საჩვენებელი თითი არსია, რაც ნიშნავდა იმას, რომ ვინმე მიქნებ პირველი ხმა მითხრათო. ვინ გავედავდა ბატონ სანდროსთან დუეტში სიმღერას, ყველა დუნდა. არა და თამადამ ძალიან კარგად იცოდა ახალგაზრდა ქირურგის შესაძლებლობები და ყელის გამოწერით ადგილიდან თხოვდა, იქნებ ახვევ, მაგრამ ბატონი შოთა ძალიან მორცხობდა. ეს შეამჩნია მაესტრომ, მიუახლოვდა შოთას და მისკენ გადაიხარა, რითაც ანიშნა, რომ პირველი ხმა ეთქვა. უკვე მოცხობა შორს დარჩა, ბუნებრივი იყო უარს ვერ ეთქოდა მაესტროს და რაღაც არაჩვეულებრივი ხმით დუეტში შეასრულეს არაჩვეულებრივი სიმღერა. ამ დღის შემდეგ, მოკლედ, როგორც ამბობენ, სანდრო ინაშვილმა მაესტრომ საშველი აღარ მისცა, განუწყვეტლივს თხოვდა, რომ კონსერვატორიაში ჩაედარებინა და საოპერო სცენაზე დამდგარიყო, რადგან არც მონებდა, რომ ის უდიდეს სიამოვნებას მიანიჭებდა მაყურებელს. ბატონ შოთას ცოტაოდენ უჭირდა ექიმის პროფესიასთან გამომშვიდობება, ჯერ ერთი იმიტომ, რომ ძალიან უყვარდა თავის პროფესია, მეორეც ომის პერიოდი იყო, ძალიან საჭირო იყო ქირურგები და მესამეც ექიმებს კარგი ფინანსური შემოსავალი ჰქონდათ და ეს ყველაფერი მისი ახალგაზრდა ოჯახისთვის ძალიან საჭირო იყო. მაგრამ ხათრი ვერ გაუტეხა მაესტროს სანდრო ინაშვილს, გარდა ამისა მის სულში და გულში ბობოქრობდა სიმღერის საოცარი სიყვარული და კონსერვატორიაში ჩააბარა გამოცდები. უნებრივი აქაც გამორჩეული სტუდენტი გახდათ და ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს ბუდაპეშტში საერთაშორისო კონკურსში მიიღო მონაწილეობა, სადაც პირველი ადგილი და ლაურეატის წოდება დაიმსახურა. 1951 წლიდან ის უკვე ოპერის სცენაზე მღეროდა, ასრულებდა მეტად მნიშვნელოვან პარტიებს და განუმეორებელი და შეუცვლელი გახდათ მისი კიაზო, მურმანი, დონ ჟუანი, ჟერმონი, ონეგინი, რობერტი, ჩალხია, გრაფი დე ლუნა, ფიგარო, ვალენტინი, სილვიო და მრავალი სხვა. გარდა ამისა, გასტროლების დროს შეიძლება ითქვას, რომ მან საერთაშორისო აღიარება მოიპოვა. და აქვე მინდა ერთი ხარაგაული, მაგრამ ძალიან საამაყო ამბავი გითხრათ. თითქმის ერთ პერიოდში მოევლინენ ქვეყნიერებას ხარაგაულელი რეზო თაბუკაშვილი და ხარაგაულელი შოთა ბუაჩიძე. ეს ორი ადამიანი იყო რაღაც ღვთაებრივი სილამაზის და ერთხელ თურმე თბილისში ერთად მოხვდნენ ერთ მაგიდაზე უცხოეთიდან დაბრუნებული რეზო და ბატონი შოთა. და ეს ორი ულამაზესი ადამიანი აბრწყინებდა სუფრას და იქ ითქვა, რომ ხარაგაულის მიწამშვა ეს ორი გენია, ეს ორი გენიოსი თავთავის სფეროში და ასეთი საოცარი სილამაზის ადამიანები. ბუნებრივია ხარაგაული ამაყობს ამით და ბედნიერია იმით, რომ ამ ადამიანებს სიცოცხლის ბოლომდე საოცრად უყვარდათ ხარაგაული. დღემდე იხსენებენ ცოვანი ადამიანების საღანძილეში, თუ როგორ ხშირად სტუმრობდა ბატონი შოთა თავის საყვარელ საღანძილეს, მაგრამ მარტო არასოდეს არ ჩამოდიოდა მასთან ახლდა ოპერის ცნობილი სოლისტები, ოდისეი დიმიტრიადე, ნოდა ანდღულაძე, თენგიზ მუშკუდიანი და მრავალი სხვა, რომლებიც მოკლედ ოჯახი გუმბერიტებდა კიკნაძეთა ერთი ოჯახი, მთელი სოფელი მას პინძლობდა შემდეგ და საბედნიეროდ საქართველოს სხვადასხვა არქივებში, მათ შორის ოპერის და ოჯახის არქივში, შემონახულია არაერთი ფოტო, სადაც საღანძილეში ამ დიდებული, ამ საოცარი ადამიანების სტუმრობა ასახული. 1967 წელს მათ საქართველოს სახალხო არტისტის წოდება მიანიჭა, შემდეგ იგი ეწეოდა პედაგოგიურ მოღვაწეობას თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში, რითაც განსაკუთრებულ მადლს ზენდა მომავალ თაობებს, ახალგაზრდებს, რომელთაც აზია
მიზიარებდა სიმღერის სიყვარულს საოცარ ესთეტიკას, ადამიანობის და პროფესიის ღრმა და დიდ სიყვარულს. სამწუხაროდ ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა იგი 1998 წელს 77 წლის ასაკში. დაკრძალულია დიდუბის პანთეონში. როგორც ამბობენ, დიდი ადამიანები მოდიან, მაგრამ არასოდეს არ მიდიან. დიახ, მოვიდა შოთა კიკნაძე ამ ქვეყნაზე და არ წასულა. ამის დასკვნა გახლავთ თუნდაც დღევანდელი დღე. მან თავის ცხოვრების საიუბილეო მიასეცელს, აი ასეთი სტუმრობა, აი ასეთი ადამიანები აწვია ხარაგაოს. დიდი მადლობა ამ სტუმრობისთვის, გაგვიშოთ სულ სინქრონად და თქვენ დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მაქვს პატივი წარმოგედგინოთ თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრი, დირიჟორი, წამყვანი სოლისტები, სახალხო არტისტები, მოწვეული საპატიო სტუმრები, შემდეგ ცალ-ცალკე წარმოადგენთ ყველას და ამიტომ ამ ეტაპზე საჭიროთ არ ვთვლით რომ ყველა მათგანი სათითაოდ ჩამოთვალოთ. აქვე მინდა გითხრათ, რომ საღამო ტარდება კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით, თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის ორგანიზებით. მადლობის მეტე, რაღმე თქმის კულტურის სამინისტროსა და ოპერის თეატრის მიმართ. კიდევ ერთხელ მადლობა. მაშასე სცენაზეა თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სიმფონიური ორკესტრი. დირიჟორი ლევან ჯაგაევი. ოთარ თაქთაქიშვილი, ინტერმეცო ოპერიდან პირველი სიყვარული. Thank you.
ზაქარია ფალიაშვილი, ენგიჩარის არია ოპერიდან ლატავრა, ასრულებს გოჩა დათუსაძე. Თაქთაქიშვილი, მზიე ზავია ოპერიდან მინდია, ასრულებს მარიკა მაჩიტიძე.
დიმიტრი არაკიშვილი. ავთო არაზის არია ოპერიდან თქმულება შოთა რუსთაველზე ასრულებს სულხან ველესიანი.
სცენაზე ვთხოვთ თბილისის ოპერის თეატრის სოლისტს, ღირსების ორდენის კავალერს, ზაქარია ფალიაშვილის პრემიის ლაურეატს, საქართველოს სახალხო არტის, ბატონ ელდარ გეწაძეს. ვთხოვთ მოგეწონებით. ისე ამოწურავად თქვა ყველაფერი, დალაგებული მქონდა რამდენიმე თქვა და
სუყალა ერთვა ქალბატონმა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ აგერ ჩემი მეგობარიც ის კიდე, რომელსაც ალბათ შემდეგ მეტი მოუსმენია შოკა. და უნდა ვთქვა, რომ აი მე ვარ ერთ-ერთი ბოლო, რომელსაც ყველაფერი მოუსმენია შოკა კიგნაძის. ერთი ასეთი მარტო არ მოვაწყანთ თავს და თავრობის კონცერტზე მოცინავები გამოდიოდნენ ხოლმე და ერთ-ერთ თავრობის კონცერტზე ბატონმა შოთამ იმღერა რობერტის არია. ეს არის უძნელესი არია და ძალიან იშვიათად მღერიან, ერთეულები მღერიან უფრო სწორად და იქ არის ერთი მაღალი, ბოლო მაღალი ნოტი და მომზადებული ღიმილით. აი ასე, აიღო ეს ნოტი აპიანიაეთ და ყველა ლოჟაში შეიხედა. აი ასე, შემოტრიალდა და მეორე დღეს მეკითხება ზემლიარ, იყავი გუში, კი მეოთხარი ვიყავი. მოგეწონა? კი მომეწონა. მაგრამ რა იყო ბატონო შოთა, ეს რად გადარიეთ ხალხი? ყველა ლოჟაში რო შეიხედეთ მეოთხარი, ბიჭო, შენ სხვათქვერა ასე მინდოდა მერე კიდე უკვე მოგამოსვლა. ასე რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ვარ დღევანდელ დღეს აქ და მე რაც მახსოვს, მე არ მახსოვს, რომ ამ ქალაქში ასე ორკესტრი და ასე სოლისტები ერთად შეხრილიყვნენ. არ ვიცი, მე არ მახსოვს და მე ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს დასაწყისი, იმიტომ რომ ოპერის თეატრმა რაც გააკეთა, ეს ძალიან დასაფასებელი არის. სამინისტროსაგანაც, ოპერის თეატრისაგანაც და ჩემი თქვენებული ლომიძი არის მამუკა, მე მასაც მინდა მადლობა შევთვალა, იმიტომ რომ მან ასე ძალიან მოინდომა, ძალიან მოინდომა ამ საღამოს ჩატარება. მადლობა თქვენ ყველას, რომ ასე გადააოსეთ დარბაზი და ფიქრობ, რომ ჯერჯერობით რაც მოვისმინეთ, ამ ჩემმა მეგობრებმა თავი მოიწონეს და ერთ-ერთი საუკეთესო გამოსვლა იყო ყველასაგან და მე ვფიქრობ, არც დანარჩენები დააკლებენ ამ გამოსვლას. გადაგვიმართეთ. Thank you.
Dimitri Arakishvili, Tamar Dedoplis, Kavatina, Operiden, Tkmuleba Shota Rustavelze, Asrulebs, Irina Aleksidze. Zakaria Paliashvili, Malkhazis Aria Operidan Daisy, Asrulebs Armas Darashvili. Thank you.
თბილისის ოპერის თეატრის სოლისტს, ღირსების ორდენის კავალერს, საქართველოს სახელმწიფო პრემიის ლაურეატს, საქართველოს სახალხო არტის ქალბატონ ლიანე კალმახელიძეს. Ისეთი ბევრი ვიყავ ვერ აღიძართ. Და ამავე დროს მინდა გავიხსენო ხალხოთ რომ მართლა
აი ქართული საჯიშები რომება იყო და შვილი ყავდა მომამაზესი, თუმცა არის მერაბი. ერთად მუშაობდნენ ჩვენ თეატრალურ ინსტიტუტში და აი გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზი იყო, ძალიან ნიჭიერი კომპლექსი იყო რეჟისორი. მე მახსოვს მისი პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი და მუსიკალური არაჩვეულებრივი დადგმა იყო. სამწუხაროდ აი არ შოქდება ეს ჩვენს ტელევიზიაში. არც კლასიკა სამწუხაროდ, მე ამას ყოველთვის ვიტყვებოდ და თორე ისეთი შედევრი შექმნა, რომ ნამდვილად უნდა დარჩენილიყო. საერთოდ ქართველი ხალხი ბედნიერია, რომ აი ასეთი ულამაზესი და უსაყვარლესი ხალხი და უნიჭიერესი ხალხი გას. მადლობა და გაყალბატონი. ზაქარია ფალიაშვილი. მარუსა და მალხაზის დუეტი ოპერიდან დაისი. ასრულებენ მარიკა მაჩიტიძე და არმას დარაშვილი.
ზაქარია ფალიაშვილი. დაისი. დამისხი დამალევინე. ასრულებს სულხან გველესიანი. Thank you.
საქართველოს სახალხო არტისტ ბატონ იმერი კავსაძეს. Oh,
სცენაზე ვიწვევთ თბილისის ოპერის თეატრის სოლისტს, ღირსების ორდენის კავალერს, ზაქარია ფალიაშვილის სახელობის, ზურაბ ანჯაფარიძის სახელობის და საქართველოს სახელმწიფო პრემიების ლაურეატს, საქართველოს სახალხო არტის ბატონ თეიმურაზ გუგუშვილს.
Wow!
მოწვევებას და ყველას თქვენი ჩათრით ძვირფასო მაყურებელო, ვინც მონაწილეობა მიიღო, რომ დღევანდელი დღე შემდგარიყო. ვიდრე ბოლო აკორდი იქნება, მე მინდა სცენაზე მოვიწვიო ხარაგაულის მუნიციპალიტეტის მერი ბატონი კოვალოსმანაშვილი. მეგობრებო, აღფრთოვანებული ვარ და შემიძლია ვთქვა სრული გულწრფელობით. ესეთი არაანფერნიული, განსაკუთრებული და გამორჩეული ნიჭიერება, რომელიც დღეს ხარაგაულშია წარმოდგენილი, ფიქრობ, ალბათ ჩვენი ცხოვრების განსაკუთრებული ნაწილი დღეს იქნება, სანამ ვიარსებებთ ამ ქვეყანას. მადლობა მინდა გადავხადო იმ დიდი გაწეული სამუშაოსათვის, რასაც ორგანიზება ქვია ესეთი შესანიშნავი საღამოსი ხარაგაულში, ყველას და განსაკუთრებით და გამორჩეულად მამუკა ლომიძეს. კულტურის სამინისტროს, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ ხელს უწყობს ესეთი ღონისძიებები ქონდეს რეგიონებში, რამე თუ არა ვართ განებიურებულნი და ყოველთვის ველოდებით, რომ მოვიდეს ჩვენამდეც აი ასეთი გამორჩეული დღებით და ეს დღე, მათ შორის ერთ-ერთი ზეაღმართებული დღე გახლავთ ხარაგაულში. მადლობა ძალიან დიდი ჩვენს ორკესტრს, თითოეულ მათაგანს, ჩვენს გამორჩეულ და განსაკუთრებულ წარმომადგენლობას, ივარსკვლავებისას, ხალბატონებს, ბატონებს, ჩემი პატრონის ძემა და ჩემი მოყვრივი ძებნა წინაშე. ბედნიერები ვარ, ხარაგაულელებო, რომ აქ დაიბადა და ხარაგაულმა, ისე როგორც არაერთი მიმართულებით, წარმოჩინებული და გამორჩეული და განსაკუთრებული და ნიჭიერი ადამიანი აჩუქა ჩვენს ქვეყანას და არა მარტო ჩვენს ქვეყანას. აი ასეთი დღე არის დღეს, შოთა კიკნაძის სახელობის დღე, რომელიც ალბათ უფრო მეტად უნდა დაფასდეს და უფრო მეტად გამორჩეული უნდა იყოს ხარაგაულის ცხოვრებაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაფასება მათი არის საკუთარი თავის დაფასება უპირველესად და რაც მთავარია, მათთავი პატების მიგება ჩვენვე წარმოგვაჩენს უფრო მეტად. მადლობა მეუფეო, დღეს აქ რომ გამდებით და იზიარებ იმ ნიჭიერებას, რომელიც ქვეყნის საღამოს წარმოადგენს. და რაც მთავარია, აქ ბევრი ითქვა, რომ არის ვარსკვლავ წვენა, ვეთანხმებით, არის ნიჭიერების ზეიმი და რაც მთავარია, არიან ლაღი გამორჩეული ხარაგაულელები და გენაცვალი ქვე ხარაგაულელები, რომელსაც რამაზანისი დაფასება მიიღება ყოველთვის წარმოდგენილი ჯანდებით განსაკუთრებული გულწრფელი სიყვარულით ყველას მიმართ. მრავალი ესეთი წვლილი ხარაგაულს შვილები, რომელთაც განსაკუთრებული მადლიერება და სიყვარული გადმოგცეს, რომ გამოგვეხატა თითეული თქვენგანის მიმართ. ასევე დილის 8 საათზე გამაღვიძა ზარმა, ბატონი გრიგოლ ჩიბოკიძე, მარადიული პიონერ ფილმები, ოპერის თეატრის განუყრელი მეგობარი და მანუ თხოვა, რომ უდიდესი მადლობა გამომეხატა თქვენს მიმართ, მისთვის საყვარელი ხარაგაულის მიმართ გაწეული 8 წლისთვის და საოცარი რამ გაიხსენა. გასულ წელს ხარაგაულიდან პიონერ ფილმმა ისტუმრა ათობით მოსწავლე, ხარაგაულის სკოლების მოსწავლე და ოპერის თეატრმა რაღაც საოცრად უმასპინძლა ამ ბავშვებს. აი ლოჟები ყველაზე საუკეთესო დაუთმო
და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ხარაგაულელი ბავშვებისთვის ეს დღეყოფილიყო ბედნიერი, ყოფილიყო დაუვიწყარი და მართლაც ასეა. მე უფრო უმორჩილესად ვთხოვთ, მიმართოთ დღევანდელ დარბას. ღარიბია და უძლურია გამოთქვა ის შტაბეჭდილებები და ეს გრძნობა, რასაც თითოეული ჩვენთანგანი განიცდით. მადლობა თითოეულ ჩვენთანგანს. დღეს იყო არის ზეიმი, რომელიც ალბათ აწმეულები გავყვება ჩვენ თითოეულ ჩვენთანგანს და განსაკუთრებით მომავალ თაობას ყოველთვის გაახსენდება დღევანდელი დღე, რადგან ჩვენთან ერთად ჩვენთან ხარაგაულში ბრძანდებით ლეგენდები და კორიფეები ჩვენი კულტურისა. უღრმესი მადლობა ყველას. განსაკუთრებით მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ჩვენი ხარაგაულის თვალსაჩინო მომავალ წარმომადგენელს, ჩვენს მამუკაროვიჩს. გუბერაზი ხელოვანის დაფასებისათვის და თითოეულ ჩვენთანგანს უღრმესი მადლობა, რომ ჩამოვთანდით ჩვენთან და ასე გაგვიხალისეთ და გაგობედნიერეთ და გაგვიხალისეთ დღევანდელი დღე. უღრმესი მადლობა. და ბოლოს მეც მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ხარაგაულზე საოცრად მზრუნველ მამუკაოვიძეს. ალბათ ჩვენ შორის ბევრია ისეთი მაყურებელი, რომელთაც მართალია, აი ეს ორკესტრი, არაჩვეულებრივი ორკესტრი ხარაგაულის სცენაზე არ უხილავს, მაგრამ აქ მძარდებიან ოპერის სოლისტები, რომლებიც არაერთხელ მდგარან ამ სცენაზე ჩვენი მამუკას და ჩემი ერთობლივი პროექტებით და უმღეროდნენ ხარაგაულს. არასოდეს დაამიწყდება ხარაგაულს ეს ბედნიერი დღეები. დიდი მადლობა ჩვენი დღევანდელმა ხარაგაულის მაყურებელმა. ის განცდა, ემოცია და შტაბეშკილება, რომ ჩვენ საოცარ ვარსკვლავებს კვლავს მოუნდებათ არაერთხელ სტუმრობა ხარაგაულში. ხარაგაულში ყოველთვის დღევანდელი საღამოს ყველა მონაწილეს ვთხოვობ ბატონებო. ლაღიძე ლელას არია ოპერიდან, ლელა ასრულებს ხატუნა ჯოხონელიძე.